ფოთის ვალერიან გუნიას სახელობის სახელმწიფო თეატრმა მაყურებელს გუშინ კიდევ ერთი პრემიერა შესთავაზა. აღსარება ასე ქვია გულნარა წიგლაურის პიესის მიხედვით დადგმულ ერთ მოქმედებიან სპექტაკლს, რომელსაც ორი გმირი ხავს. ფოთის თეატრში აღსარება რეჟისორ დავით მღებრიშვილის რეჟისურით დაიდგა. თამაშობთ ორი გმირი, როგორც ხედავთ. ხალხური ურთიერთობაა, ოჯახური ურთიერთობა, რომელიც სამწუხაროდ დღესდღეობით და არა მარტო დღესდღეობით ეს პრობლემა არსებობს. ჩვენ ვაჩვენებთ სენიდან იმას, რომ თუ ამ გაუცხოებამ, ადამიანების გაუცხოებამ, ოჯახის გაუცხოებამ შეიძლება ძალიან ცუდი შედეგები მოიტანოს. სპექტაკლი იყო ძალიან კარგი, გამომდინარე იქედან, რომ ეს თემა ზოგადად არის ძალიან ცხოვრებისეული და ძალიან ხშირად ხდება აი ეს მომენტი ცხოვრებაში. მოხილულიო ასევე მსახიობების პროფესიონალიზმით, ძალიან კარგი იყო და ნასიამოვნები მივდივარ.